სოთებში ვრცელდება სინოდის ხდომის განჩინება, რომელსაც კითხულობს სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო. ვიდეო მასალა საპატრიარქოს ტელევიზია ავრცელებს. სინოდის განცხადებაში საუბარია მეუფე პეტრეს გაფრთხილებაზე, ასევე დეკანოს მამალაძის საქმესა და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის 100 წლისთავთან დაკავშირებულ ღონისძიებებზე. კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე ასევე შეეხო ეკლესიაში განვითარებულ მოვლენებს. Მან წუხარებით აღნიშნა, რომ გახშირდა შემთხვევები, როდესაც სასულიერო პირები საჯარო სივრცეში ერთმანეთის მისამართით შეურაცხმყოფელ განცხადებებს აკეთებენ და რომ მორწმუნე საზოგადოებისათვის განსაკუთრებით მძიმე იყო ჭყონდიდელი მიტროპოლიტი პეტრეს ცაავა მიერ ბოლო დროს საჯარო სივრცეში გაკეთებული განცხადებები. Ამ საკითხთან დაკავშირებით წმინდა სინოდის წევრებმა იმსჯელეს. ითქვა, რომ მიტროპოლიტი პეტრე უხეშად არღვევს ეკლესიის მიერ სასულიერო პირთათვის დადგენილ კანონიკურ და ეთიკურ ნორმებს, რომ მისი განცხადებები მიმართულია ეკლესიის დისკრედიტაციისკენ და წარმოადგენს საქართველოს საპატრიარქოში მოღვაწე რიგ სასულიერო და საერო პირთა მიმართ ცილისწამებას და დაუსაბუთებელ ბრალდებას. რაც დამაბრკოლებელია და შფოთის მომტანი, როგორც საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მრევლში, ასევე ზოგადად ჩვენს ქვეყანაში და უცხოეთში მცხოვრებ და შორის. საპასუხო სიტყვა მიეცა მიტროპოლიტ პეტრე ცაავას. იგი შეეცადა თავისი პოზიციების დაცვას. მდელმთავრებმა მას მხარი არ დაუჭირეს. წმინდა სინოდმა დაადგინა ჭყონდიდელ მიტროპოლიტ პეტრე ცაავას მიეცეს გაფრთხილება და განთავისუფლდეს საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების დირექტორის თანამდებობიდან. წმინდა სინოდმა ასევე იმსჯელა დეკანოს გიორგი მამალაძესთან დაკავშირებულ სისხლის სამართლის საქმის თაობაზე. განაჩინეს, წმინდა სინოდი ენდობა გამოძიებას და იმედოვნებს, რომ საზოგადოების მაღალი ინტერესის გამო იგი მაქსიმალური გამჭვირვალობით წარიმართება და დროულად დადგინდება ობიექტური ჭეშმარიტება.